ცდილობდას როგორ ტიროდა რომ მოვედი დილით და მეუნებოდა დახედეო ეს მკვდარი ლეკვი ეწვა გვერდით და ტიროდა. აი ადამიანივით რა ის ეს საოცარია ნახე როგორი ფერი აღმოჩნდა. საყვარლესი ხარ მოსვლა და ძალიან ცუდ მდგომარეობაში იყო და წუხელი ვიღაცას დაუყრია თვალა უხელელი ლეკვები და უშვილები ამას და საოცრება დამყარა ამ დილით და ნახეთ როგორ ეს სიყვარულება დაუბლის არ უნდათ რო აქ არიან მაგრამ ბატონი ვახო თვალს ხუჭავს და გვეხმარება.